გარდა საჯარო განხილვა პედიციისა, რომელიც წარმოგენილი გვაქვს ზუგდიდის მედიაში. სამი პედიცია არის წარმოგენილი, რა პრობლემები გამოიკვეთა მოსახლეობისგან და რა პრობლემები არსებობდა და მაინტერესებდა თვითონ ბიუჯეტში. მე გამოვითხოვე ზუგდიდის მერიიდან, მე მომცეს სტრატეგიული გეგმა, მომცეს მათ მომაწოდ. ქალაქში მთლიანად კონცესტიგებელია სამი აგურის სისტემა ყველა მისით. შეხვედრა, რომელიც დემოკრატიულ ჩართულობის ცენტრში შედგა, ეხება ქალაქ ზუგდიდის მუნიციპალიტეტში წარდგენილ პეტიციებს, რომელიც მოქალაქეებთან ერთად იქნა ასე ვთქვათ შედგენილია. აღნიშნული პეტიციები ძირითადად ეხება ქალაქში პარკის მოწყობას, გარკვეულ ქუჩებზე სამი აგური არხების მოწყობას და ასევე პარკირების საკითხების რეგულირებას. ეს დემოკრატიის ჩართულობის ცენტრში გაიმართა საჯარო შეხვედრა. შეხვედრის მიზანი იყო ორგანიზაცია თანაზიარის მიერ წარდგენილი პეტიციების განხილვა, საჯარო განხილვა. საჯარო განხილვაში მონაწილეობა მიიღო ზუგდიდის როგორც საკანონმდებლო, ისე აღმასრულებელი ორგანოს წარმომადგენლებმა, არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებმა და აქტიურმა მოქალაქეებმა. მოხალული ვარ, რომ ასეთი ფორმით, ასეთ ფორმატში მიმდინარეობს სამსახურის განხილვა. არიან გარდია, რომ ქალაქის ხელმძღვანელობა აკვესება, მათთვის ჩვენი სულიერ რომ თანამშრომლოს, ეს არის ყველაზე კარგი, რომ სინიმონ მეთოდით მოხდეს ყველა პრობლემის გადაწყვეტა. მას შემდეგ რაც უკვე იქნება მზად პეტიცია, მე ვუისმო სულად ხელმოწერებს, რაც ითვალისწინებს უკვე კანონით, როგორც არის გათვალისწინებული, მას შემდეგ გვენიცით, რომ საკრებულო სპეციალური კომისია, იურიდიული სამანდატო კომისია განიხილავს ამ საკითხს, შემდგომში უკვე ჩვენ მერის შესაბამის სამსახურებიდან ერთად მერის სტანდარტების გათვლა განიხილავთ ამ საკითხს. ჩვენ ესე ვფიქრობთ, ეს იქნება ძალიან წარმატებულად ქვეყნის მასშტაბით განხორციელებული.